ქვენი სახელი? მეგვარი. მარინა ხუნაშვილი. მე-19 სკოლიდან რომ მოხდა გამოსახლება, იმის ვერ ვარ ქუჩაში. ვითომ იყო ლაპარაკი რომ დაასახლეს ეს ხალხი, მაგრამ არავინ არც დაუსახლებიათ. ისანზენის ტერიტორიაზე რომ წაგვიყვანეს შუაღამისას და 4 საათზე იქიდან გადაგვიყვანეს კიდევ ისანზე არანაირი ოთახები არ იყო. ყველა ოთახი იყო გადაოსებული და ეგ იყო ცრუ განგაში, რომ ვითომ ოთახები იყო და იქ შევასახლეს. დილით სერგენკომ გააკეთა განაცხადი რომ ეს ხალხი დააკმაყოფილა, მაგრამ 3 საათზე ჩვენ კოჯრის ცენტრში დაგვაფიქსირეს რომ მთელი 2 დღე იქ ვიყავით. ქუჩაში დაყრილები ჩვენი ვეშით და ყველაფრით. 2 დღის მერე დღის ბოლოს გითხრეს რომ არსად არ გქონდა ჩვენ წასასვლელი და ვისაც საათ შეგვეძლო იქ უნდა წავსულიყავით. წასასვლელი არსად არ გქონდა, ორი ადამიანი ცხოვრობს ამ წუთათაც საკუჭენაოში, ბაზრის საკუჭენაოში. ზოგმა ტელევიზორიდან რო უყურა შეეცოდა და ვიღაცამ თავისთან წაიყვანა, ზოგმა ნათესავმა შეიფარა რომ ეს ქუჩაში არ დაეხარა. და თქვენ აქ მოხვედეთ ხომ? და მე ვეში ასე რომ ვთქვა ნათესავის ახლობელთან შევაფარე, რომ თვითონ შემომთავაზა, მაგრამ ღამით ხან აქ ვიყავი, ხან ათონელზე და ასე არის ამოდენიმე ადამიანი ჩვენგან. ახლაც მოვლენ ალბათ კიდე ჩვენი ისენი სოლიდარობას უცხადებთ ამათ და ვცდილობდით იქნებ ეს ერთი შენობა მაინც გამოგვეგლიჯა ამ ტოლვილთა სამინისტროსგან, რომ სოციალურები მაინც ყოფილიყავით ამ ერთ შენობაში, რასაც ვერ მივახციეთ ამდენი ხნის განმავლობაში და ტოლვილები ხალხი არიან, მე მგონი სოციალურები ვართ ხალხი. არანაირი დაპირისპირება არ გვინდა ჩვენ და ამას ნუაკეთებენ და პოლიტიკურ მსვლელობას ნუკეთებენ ამას და ჩვენ ხარჯზე ნუიკეთებენ კარიერებს. ესე იგი დარახველიძეს და სერგენკოს დარახველიძეს და სერგენკოს თხო რომ ცოტა მოუხმონ გონება და ნორმალურად გადაწყვეტონ.